მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. დღეს, როგორც მოიხსენება, დღეს მთავრობის ცდომაზე მოწონებული იქნა თვითმმართველობის რეფორმის სტრატეგია, ძირითადი მიმართულებები, განხილული იქნა ეტაპები. ეს არის სტრატეგია, ეს არის რეფორმა, რომელიც ფუნდამენტურად შეცვლის საქართველოში მართულობის სისტემას. მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული რეალური დემოკრატიისაკენ. 20 წლის განმავლობაში ჩვენი დამოუკიდებლობის პერიოდში თვითმმართველობები იყო პრაქტიკულად უუფლებო წარმონაქმნები და სწორედ ამიტომაც მხოლოდ ნაციონალურ დონეზე არჩევნები ვერ უზრუნველყოფდა რეალური დემოკრატიის დამკვიდრებას საქართველოში. დღეს ჩვენ ვიცხებთ სიარულს იმ მიმართულებით, რომელიც ეხება მიმართულებას რეალურ დემოკრატიაზე. ეს სტრატეგია იქნა მომზადებული ჩვენი კომიტეტის ხელმძღვანელობის, ჩემი ბატონი ირაკლი ტრიპოლსკის აქტიური მონაწილეობით, სამინისტროს ხელმძღვანელობასთან ერთად, ბატონ დავით გარმანიასთან, დავით შერგელაშვილთან, აქტიურად იყვნენ ჩართულები ექსპერტები და სპეციალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებთან ერთადაც ჩვენ მუშაობდით. ამ საკითხზე. ეს სტრატეგია ცხადია ძალიან ფართოდ იქნება განხილული მთელი ჩვენი საზოგადოების მიერ, ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი მოქალაქეების მიერ. ეს არის ისეთი ცვლილებები, რომელიც ყოველ ადამიანს შეეხება. ეს არის ცვლილებები, რომლებიც ადამიანებს მისცემს შესაძლებლობას ჩაერთონ აქტიურად გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, გახდნენ აქტიური მოქალაქეები და იმავდროულად უფლებებთან ერთად გაზრდის ჩვენი მოქალაქეების პასუხისმგებლობას. მე მოგახსენებთ ძირითადი მიმართულებების თაობაზე. ეს არის სამი ძირითადი მიმართულება. პირველი, ეს არის სოფლის დონე. სოფელი გახდება იურიდიული პირი, სოფელს ექნება საკუთარი ქონება, უადო სარგებლობაში გადაეცემა მას საძოვარი, სათიბი, ტყე, ის რაც მის საზღვრებში მოქცეული სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწაა და თვითონვე სოფლის მოსახლეობა წელიწადში რამდენჯერმე, როგორც მინიმუმ 3-ჯერ ან 4-ჯერ ჩაატარებს კრებებს, სადაც ყოველ მოქალაქეს, ყოველ სოფლის ცხოვრებს ექნება შესაძლებლობა თვითონ მიიღოს მონაწილეობა იმ გადაწყვეტილების მიღებაში, რომელიც მის ცხოვრებას განსაზღვრავს ადგილზე. ასევე არჩეული იქნება კრების თავმჯდომარე, ამ სოფლის თავმჯდომარე, ასე ვთქვათ, და საბჭოს წევრები, რომლებიც კრებებს შორის პერიოდში გაუძღვებიან მიმდინარე საქმიანობას. მოხდება მუნიციპალიტეტების დონეზე, მოხდება ოპტიმიზება. ცხადია, ეს განხორციელდება, როდესაც უკვე იქნება მუნიციპალური არჩევნები. სოფლის დონეზე ეს მოხდება და სწრაფად. ჩვენ კანონპროექტი თითქმის მზადა გვაქვს და ამის ინიცირებას დავიწყებთ პარლამენტში უახლოეს ხანებში. ფიქრობ, შეიძლება იმ კვირაშიც კი მოხდეს ეს. რაც შეეხება მუნიციპალიტეტების ოპტიმიზებას, აქ მე გამოვყოფდი ერთ-ერთ საკითხს, რომელიც ძალიან აქტუალურია. ეს არის საკითხი თვითმართველი ქალაქების თაობაზე. გაიზრდება თვითმართველი ქალაქების რიცხვი. ცხადია, ეს ყველაფერი, როგორც გითხარით, მოხდება მოსახლეობასთან შეთანხმებით. ჩვენ გეგმავთ დიდ შეხვედრებს რეგიონებში. ეს შეხვედრები იქნება ინტენსიური ხასიათის, ყველა რეგიონში ჩავალთ. მაქსიმალურად შევეცდებით მუნიციპალიტეტების დონეზე მოვაწყოთ შეხვედრები. დრო იმისათვის, რომ ოპტიმიზება მოხდეს ამ ტერიტორიული საზღვრებისა, ქალაქების გამოყოფა მოქალაქეებთან, მოსახლეობასთან მოთათვირებით, ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ წლის ბოლომდე ჩვენ შეგვიძლია ეს საქმიანობა განვახორციელოთ და წლის ბოლოს მივიღოთ კანონი, რომელიც განსაზღვრავს იმ წესებს და იმ საზღვრებს, სადაც მუნიციპალიტეტები იქნება ჩამოყალიბებული და იმ წესებს, რომლებითაც ჩატარდება არჩევნები და განსაზღვრავს იმ უფლებამოსილებებს, იმ კომპეტენციებს, რომლებსაც თვითმართველობები მიიღებენ, როგორც მოიხსენება, არჩევნები ჩატარდება, ადგილობრივი არჩევნები 2014 წელს. ამავე დროს მუნიციპალიტეტში არჩეული სამუნიციპალიტეტების საკრებულოები წარგზავნიან, ასე ვთქვათ, თავის წარმომადგენლებს სამხარეო საბჭოებში.
ეს სამხარეო საბჭოები მთავარი ამოცანა იქნება რეგიონის განვითარების პროგრამებზე მუშაობა, სადაც ადგილებიდან წამოსული ინიციატივები იქნება ძირითადი საფუძველი ამ პროგრამებისა, ცხადია ცენტრალურ მთავრობასთან შეთანხმებითაც განხორციელდება რეგიონული განვითარების პროექტები და პროგრამები. ასე რომ მე მგონია რომ ჩვენ დგავართ ძალიან დიდი მიჯნის წინაშე, ჩვენ ვიწყებთ ძალიან სერიოზულ რეფორმას, რომელიც შეცვლის, მე ვიტყოდი, შეცვლის საქართველოს. საქართველო გახდება ნამდვილად დემოკრატიული ქვეყანა. თვითმართველობა ისტორიულად და ლოგიკურად წინ უსწრებდა ნაციონალური დონის დემოკრატიას განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებში. ჩვენ გვიან ვიწყებთ ამას რეალური თვითმართველობის ჩამოყალიბებას, მაგრამ ჩვენ ამ გზიდან არ გადავხვევთ და ამას ნამდვილად განვახორციელებთ. ფიქრობ, რომ ეს რეფორმა იქნება ფართო კონსენსუსის საფუძველზე მიღებული, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი არის განწყობილი დემოკრატიისაკენ, არის განწყობილი იმისკენ, რომ აიღოს ეს პასუხისმგებლობა. ფიქრობ, რომ მათ შორის ამას ნაკლები ეყოლება ოპონენტი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ოპონირების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, მსჯელობა იქნება ამ საკითხებზე, ფართო საზოგადოება იქნება ჩართული, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს გახდა ისეთი საკითხი, სადაც, ასე ვთქვათ, პარტიული წინააღმდეგობები იქნება მთავარი.